მოკლედ ეს არის ახალი სივრცე. ეს არის ახალი განახლებული, რენოვაციული, ახალი აშენებული შენობა, ახალი დასით, ახალი შემადგენლობით და ну თეატრსაც გონია რომ უნდა ერქვას ვასო აბაშიძის სახელობის ახალი თეატრი. Რა ვიცი, ესე მგონია. აი ამ სიმაღლიდან ეს პარტერი სხვანაირად ჩანს. ფაქტიურად ჩათვალეთ რომ ნოლიდან ვიწყებ და ვიწყებ ჩემი ბავშვობის ოცნებებში შებიჯებას. ნახოთ, მე მგონია რომ ძალიან საინტერესო ცხოვრება იწყება. დავიწყეთ აი ამ არ ვიცი იმის ჭირის დროს, კორონას დროს, პატარა კუნძულის აშენება და ეს იყო ჩვენთვის როგორც ზღვაში გადაგდებული მაშველი რგოლი, რომელსაც ჩამოვიჭიდეთ ყველანი და მივხვდით რომ მხოლოდ ამით შეგვეძლო რომ გადარჩენილიყავით. ოცნებობდი ესეთ სივრცეზე, ოცნებობდი ესეთ ტექნიკაზე და ვერ წარმომედგინა რომ ოდესმე ეს რეალური შეიძლება ყოფილიყო. და ამ თეატრის მთელი ღირებულებაც სწორედ ეს სცენაა, რომელიც გაძლევს აბსოლუტურად ახალ გასახანს, ახალ შანსს, ახლებურად წარმოიდგინო ყველაფერი. აი ეს არის აღმაფრენა. ამ სცენის ნამდვილი აღმაფრენა, როცა აი ნელ-ნელა ტოვებ ამ სივრცეს და ამოდიხარ აბსოლუტურად სხვა სივრცეში. ეს არის ჩვენი თეატრის ანტრაქტის ჭარი. ეს ჩაერთვება ანტრაქტზე და ექნება 20-წუთიანი ესეთი პერფორმანსი ჭაბს. მგონია რომ ეს არის თამრიკო კორციზაკძის მორიგი შედევრი. ეს იქნება ამ თეატრის იერსახე და მთავარი, როგორ ვითხრათ, როგორც ლაკმუსის ქაღალდი. აი ამ ჯადოსნურ სივრცეში შემოსულმა მაყურებელმა უნდა ნახოს ბევრად უფრო ჯადოსნური რამ სცენაზე, ვიდრე ეს არის. ამიტომაც ეს არის ჩვენთვის გარკვეულწილად ჩემთვის საზომიც. მე მგონია რომ ყველა ადამიანი ამ ჩრდილებში თავის თავს იპოვის. ჩემი აზრით მე აი ეს ჩრდილი ვარ. ადამიანი ვირის თავით და დიდი სიგარით ხელში. ეს არის ალბათ პერსონაჟი ზაფხულის ღამის სიზმრიდან, მაგრამ ძალიან ხშირად ვაიგივებ ხოლმე ჩემ თავს მასთან. არც თვლი რომ ეს ჩემი პროფესიაა, რა მე მგონია რომ ეს არის ბავშვობის გაგრძელება. იმიტომ ის ჩვენ ხომ მოვიგონეთ რომ რეჟისორები ქვია და რაღაცას პოზით დავდივართ თუ რაღაცა ნიღაბი გვაქვს აფარებული რომ ვითომ საქმეს ვაკეთებ. არ განვიხილავ დღეს თეატრს როგორც ცალკე მდგომ მუზეუმს. ყველაზე მეტად მეზიზღება ეს, იმიტომ რომ საერთოდ არ მიყვარს მკვდარი ხელოვნება და მიფიქრო მკვდარი თეატრი. თეატრი გადაიქცეს ერთხელ და სამუდამოდ ღამის ოფციად, რომ ღამე ერთი მთელი დღე გაატარო თეატრში. და თუ ისეთი კომფორტული სივრცე დახვდება, როგორც უნდა დახვდეთ მათ, მე მგონია, რომ ის პრობლემა, რომელიც დღეს არა მარტო ქართულ, არამედ მსოფლიო თეატრს აქვს, რომ მაყურებელი დაკარგა, არ დაკარგავს მაყურებელს. ინტროსპექცია. ამბავი ჩვენზე. ინტროსპექცია. ამბავი ჩვენზე. გადავწყვიტეთ, რომ ყველა სივრცე ყოფილიყო სხვადასხვანაირი. ადამიანებმა თავი იპოვონ სხვადასხვა სივრცეში. ეს არის სივრცე ახალგაზრდა ფრილანსერებისთვის, მხატვრებისთვის, დიზაინერებისთვის. ეს არის სივრცე, რა ვიცი, მოქანდაკეებისთვის, მხატვრებისთვის.
რომ მოიტანონ თავიანთი ნამუშევრები და როგორც მარკეტში ისე გაიყიდოს. მინდა რომ მივცეთ სტიმული რაღაცა, რომ იცოდნენ ბავშვებმა, რომ თავისი ხელოვნებით შეიძლება იშოვონ ფული. იმიტომ რომ ისინი მართლა ძალიან ნიჭიერები არიან. Ჩემ სპექტაკლებს არ უყურებ. აი ყველა რეჟისორი უყურებს და მე ვერ უყურებ, იმიტომ რომ როგორც ვიწყებ ყურებას, მინდება იმის შეცვლა. და მგონია რომ არასწორი თემა გაკეთებული, ბევრ ამის სხვანაირად გავაკეთებდი და ნუ ეს არ დამთავრდება. ამიტომაც როცა პრემიერა ნიშნავს რომ რაღაცა დასრულდა. სუნქონდა შეგრძნება რომ ამ თეატრში ვიყავი დროებით. ეს შეგრძნება მქონდა სულ რომ ეს არის რაღაცა სამზადისი, რაღაცა უფრო მნიშვნელოვანისთვის. არა მაქვს ნოსტალგია. მგონია რომ ეს იყო რაღაცა ეტაპი, რომელიც უნდა ყოფილიყო ჩემ ცხოვრებაში. ეს სივრცე არასდროს არ აღმიქვია მე როგორც თეატრი. ანუ არასდროს არ მქონია ეგ დამოკიდებულება, რომ ეს არის რაღაცა ეს თეატრალური შენობა. ეს იყო სივრცე ექსპერიმენტებისთვის. აი ნახე. ეს არის ხორვატიის პრიზი. ეს ჩემი პედაგოგია მიხეილ თუმანიშვილი ძალიან გამიმართლა ცხოვრებაში, რომ ამ ადამიანს შევხვდი და რაღაცა თუ რამე ვიცი მისგან ვიცი. ეს ვარ მე, დათო საყვარელიძე და ჯორჯო სტრელერი. პრიზები იყოს. Ну, არის რამოდენიმე სპექტაკლი, რომელიც მგონია, რომ აი, რაც მქონდა ჩაფიქრებული, იმის 10%-ს მივაღწიე. მეც ვერ, მაგრამ 10%. ცოტა ესეთი შეიძლება სულ 2-3. ეს არის მაკბეტი, რომელიც აქ გავაკეთე. ეს არის ზაფხულის ღამის სიზმარი, რომელიც გავაკეთე უნგრეთში. ეს არის ცხოვრება იდიოტისა, რომელიც გავაკეთე კინომსახიობთა თეატრში. და ნუ შეიძლება, ნუ უფრო ნაკლებად, მაგრამ მაინც ალბათ ბალიშის კაცუნა. აი ამ თეატრში ყველაფერი კეთდებოდა აი ამ ერთ შტანგეტზე. მეტი შტანგეტი არ ქონია. აი ეს ერთი შტანგეტი იყო, რითიც ვაკეთებდით ყველა დეკორაციას, ყველაფერს. მხოლოდ ერთი. მეტი არ ქონია არასდროს. აი ნახე. ამას ვემშვიდობები.